ჩვენი შოუ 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 საღამო მშვიდობისა ძვირფასო მეგობრებო, მოგესალმება ჩვენი შოუ და მისი წამყვანი გია ბაღაშვილი. არიან ადამიანები, რომლებიც თავიანთი შემოქმედებით, პროფესიონალიზმით, მაღალი ზნეობითა და ცხოვრების წესით გამოირჩევიან და სრულიად სხვადასხვა ასაკისა თუ თაობის მაყურებლისთვის განსაკუთრებით ახლობელი და საყვარელი მსახიობები ხდებიან. სწორედ ასეთი გახლდათ ქართული თეატრის, კინოსა და ესტრადის ლეგენდა ბატონი კახი კავსაძე. ნება მიბოძეთ სტუდიაში მოვიწვიოთ ცნობილი საოპერო მომღერალი კახი კავსაძის ძმა ბატონი იმერი კავსაძე. მოგზაურობთ ბატონი იმერი. გაზანი. ბატონი იმერი. დიდი მადლობა მოგზაურებისთვის. დღეს ბატონ კახიძე ვსაუბრობთ და აი ისეთი შეგრძნება მაქვს რომ ის მართლაც არსად წასულა. ჩვენს გვერდით არის მუდამ და ისე გაფრინდა ეს წლები 2021 წლიდან 27 აპრილის შემდგომ, რომ რა ვიცი, აი მიხედვა ვერ მოასწარი. ასე ხდება, როდესაც დიდი და ძვირფასი ადამიანი მიდის ხოლმე და ასეთი იყო ნამდვილად ბატონი კახი. თითქოს უამრავი რამ არის მასზე თქმული, მაგრამ იმდენად ცოცხალია ის თავისtildeება, იმდენად დიდია ის კვალი, რომელიც მან დატოვა, რომ მუდმივად გინდა რომ მოუბრუნდე და მით უმეტეს, როდესაც თქვენ აქ გყავხართ. მოდი თქვენთან დავიწყებ სულ თავიდან. როგორი იყო კახი პატარაობისას, ანუ როგორი იყო პატარა კახი, როგორც სიყვარულით მიმართავდა ხოლმე ჩვენი გივი ბერიკაშვილი. ჯერ მინდა დიდი მადლობა მოგახსენოთ მოწვევისათვის. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ კახი გახსოვთ, ისევე გიყვართ, ისევე თბილად იხსენებდა. თითქოს კახი აი ჩვენს გვერდში არის. მე მახსოვს, როდესაც რეპეტიციები იყო, ემზადებოდით გადაცემებისათვის, კონცერტებისათვის და ის სიტუაცია თითქოს გრძელდება. იცით, არც ამაქვს იმისი შეგრძნება, რომ თქვენ იხსენებთ. არა, კახი ჩვენთან არის, კახი იქნება და ასია სულ მუდამ. იცით, რა ვიცი, მე ყოველ შემთხვევაში ესეთი შეგრძნება. იცით, კახი ბავშვობიდან სულ ყოველთვის ძლიერი იყო, ფიზიკურად ძლიერი იყო. ჩვენ შორის განსხვავება 2 წელია, მაგრამ განსხვავება იყო ყველანაირად. ჯერ ერთი ჩემზე 15 სანტიმეტრით მაღალი იყო. კახი იყო 1 წლით წინ სკოლაში, მაგრამ იმდენად განსხვავდებოდა აი ჩემი კლასელებისაგან, ჩემგან, რომ რაღაცა უფრო კლასელი გეგონებოდა. რა თქმა უნდა. იყო შემთხვევები, როდესაც ჩემ კლასში რაღაცა დაპირისპირება იყო და მაგრამ არავინ არ იცოდა ახლა, იმიტომ რომ ჩვენ ვიყავით მეორე სართულზე, კახის კლასი იყო მესამე სართულზე, ბევრმა არ იცოდა, რომ კახი ჩემი ძმა არის. და ერთხელ მართლა ისეთ სერიოზული დაპირისპირება მოხდა, ჩხუბამდე მივიდა და მე ვთქვი, ხო უნდა რაღაცა ჩავრიოთ. და ავედი კახის უთხარი და წავედით და კახის ყავდა საბავშვობაღის მეგობარი, რომელიც სკოლაშიც ერთად იყო მასთან. ეს იყო ცნობილი პიროვნება, იყო გივი გადელია. კი, ვიცნობდი ბატონ გივი, ხშირად მინახავს ჩვენთან. და ისიც ისეთია დიდი იყო, იცი? ხო და არ იქავ კლასი, მაგრამ არ გვინდა არავინო. გივი მე წავყვევი მარტო. ჩამოვიდა. რომ მოვიდა და რომ გადახედეს, ვაიმე დედა ეს რა მაიყვანა. ხო და იმის შემდეგ ჩაწყნარდა ყველაფერი ჩემ კლასში. მაგის გარდა კახი გამოირჩეოდა რაღაცა დიდი იუმორით. ბავშვობიდანვე იცით, რაღაცებს წერდა, ქონდა ნაწარმოებები, ლექსებიც ქონდა. მერე მოთხრობებიც ქონდა, მაგრამ სად რა იქ ეს არ ვიცოდი, ჩემთვის სიახლეა. იცით, ხო რო იცოდეთ, იმდენად საინტერესო მოთხრობები ქონდა, რომ რაღაცა ფრაგმენტები მახსოვს და აი რაღაც ფანტაზიები ქონდა ზღაპარი. ძალიან ცოტა ხანი წერდა.
ლექსებიც ქონდა, მაგრამ მე რა. აი სამაგეროთ ეს შემოქმედებითი გაქანებოდა ფანტაზია, რაც უნიშნულოვანესი არტისტისთვის, ცოცხლის შემდგომ გარდაიქმნა სხვა მიმართულებით და მუსიკაზე მინდა კითხოთ ბატონო იმერი, აი მუსიკის მიმართ მისი განსაკუთრებული სიყვარული ეს ვიცით ყველა. და რაღაც აი დაუოკებელი წყურვილი, წადილი ქონდა იმისა, რომ ემღერა და მე მგონი ასე არავის უხდებოდა სიმღერა როგორც ბატონ კახის და პატარაობიდან ქონდა მას ეს სიყვარული მუსიკის მიმართ. საერთოდ ჩვენ ძალიან გვიყვარდა ბავშვობიდან საოპერო მუსიკა. მახსოვს ჩვენი სიყვარული დაიწყო იანკიპურადან. იანკიპურას ჩანაწერები რო გამოჩნდა და ჯილი. იანკიპურა ჯილი. კარუზო ცოტა გვიან შემოვიდა ჩვენ ოჯახში. მას შემდეგ როდესაც სოფიკო ჭიაურონმა დაგპატიჟა სახლში და ბატონი მიხეილიც იყო და რომ გაიგო რომ ეს დათაშკას შვილები მოვიდენო. მამაჩემთან ახლოს იყო თურმე ძია მიშა და რომ გაგვიწი ძალიან თბილად შეგხვდა და იქ მოგვასმენინა პირველად კარუზოს ჩანაწერი. და იქიდან დაიწყო ჩვენი უკვე სხვა ერა კარუზო. YouTube-ზე დევს კახის ნამღერი ფიგაროს კავატინა. დიახ. პირველად რომ მოვისმინე, ჯერ ეს ერთი გამიკვირდა ამდენი სიტყვების ასეთი გამოთქვა. და მე ესეთი კაცი ვარ, არ მიყვარს ქათინაური, მაგრამ თქვენაირი აკომპანიმენტი ესეთი რაღაცა სასწაული აკომპანიმენტია, მე მაგალითად ბევრი არ ბევრი კი რა საერთოდ მე მგონი არც მომისმენია ასეთი გემრიელი ასეთი პატივი რომ ბატონ კახისთან შემეძლო რომ ეს მუსიკალური თანხლება გამეწია და თან ისე გრძნობდა თითოეულ ნიუანსს ეს მამაჩემის მორგებული ტექსტი იყო მოგეხსენებათ მამაჩემი შექმნილი იყო მომიყვა როგორ შეიქმნა ჩვენო რაღაცა სხვა რაღაცას ვაკეთებდო სხვა რაღაცაზე ფიქრობ და იქ ჯემალი რაღაცას უკრავს თითქოს დაწერა ტექსტი და მეუნება აბა იმღერეო ტექსტი არის რაღაცა სასწაული და ნამღერი და დაკრული კიდე ძალიან კარგი ორიგინალურია მაესტრო წავიყვანე ადეკი ჩვილებო საუზმებს ატარი ჩაი და შაქარი კარაცი არ არის ბენზინი სალამაქვს რეპეტიციაზე მაგიანდება დარიწამი ტურუა რობიკო ჯიუტი კაცია სოფრაზე რბილია საფაში კაცრია ყველაფერს აიტას რეპეტიციაზე დაგდიანებას კიდე არ აიტას ამიტომ ხარო ფრასობ და ხელა დავეცე ფალსმოს დავეცე ფერაცაცა იტანეტაფი ალო გავიგე სოდამაცალეთ მოვიკრებ ზალებს სახიდან მოუგვე გამოდივარ არ არის ტაქსი არ არის მეტრო ტროლეიბუსია ვერ ავდივარ აქედან გეინო იქი თეატრის ანაზე მუტოვ გადაცებით პურვარილი ისვით რო აღარ მრჩება მე მდურებიან ძმაკაცები ეშვება ფარდა ნარნარათნელა სენაზებნელა ქუჩაშიც ბნელა ჩემსახშიც ბნელა ლა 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 ვახსენებ თალას ლა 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 ჩავდები დაქში მივდივარ სახლში მოსიჯავ ჯიბეს
ეჯებაში მხოლოდ ხურდები მაქვს თელი დღე ასეთი იცილო ბიჭილო ხან უნდა ვიტირო ხან უნდა ვიცინო ხან უნდა ვიყირო ხან უნდა ვიგინო ამასობაში ხაჭკავიდა თელი დღე ასეთი იცილო ბიჭილო ხან უნდა ვიტირო ხან უნდა ვიცინო ხან უნდა ვიყირო ხან უნდა ვიგინო ამასობაში ხაჭკავიდა ამასობაში ხაჭკავიდა ამასობაში ხაჭკავიდა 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 ახი საოცარი ნიკი ქონდა ცით ჟინი უდიდესი მიზანსტრაფულობა ქონდა საუცხო საოცრება როცა აი ბზანეთა მე მოგასწრეთ კი არა ბზანე თქვენ კიდევ ბოდიში შეგაწყვეტინეთ უბრალოდ რა გამახსენდა იცით რომ აი მიზანსტრაფულობაზე ზუსტად აი სიცოცხლის ბოლო წუთამდე რო ქონდა ეს თვისება შენარჩუნებული და აი ამ ჩვენს გადაცემასაც როგორ მოსხომან მადლი თქვენთან ერთად იმიტომ რომ პირველი საანონსო კლიპი როდესაც გაკეთდა ჩვენი შოუსი იქ სწორედ თქვენ ბრძანდებოდით ერთად კადრში და აი ეს ეპიზოდი მინდა გაგახსენოთ როცა თქვენთან ვიყავით სტუმრად მოსული სამწუხაროდ უკვე შეუძლოთ იყო და თავად გადაცემაში ბატონი კახის მოწვევა ვერ მოხერხდა მაგრამ როცა საანონსო კლიპს ვიღებდით უკვე დათქმული დრო და თქვენ დამირეკეთ მაშინ რომ გიაო მეეჭვებაო იმიტომ რომ ვერ არის ფიზიკურად ფორმაშიო ჩვენ მზად ვიყავით უკვე რომ ჩვენ და სამწუხაროდ შეგვეცვალა ეს გრაფიკი და თვითონ კლიპის ასე ვთქვათ სტრუქტურაც მაგრამ დაახლოებით 15-20 წუთში მირეკავს ბატონი კახი რა შვები ბიჭო აღარ მოდიხარ მე მეუბნება მივხვდი რომ ესე იგი შინაგანად სრული აქვს და დავიძარით თვითონ ეს განავღებ ჯგუფთან ერთად მოვედით და რომ შევხედე მაშინვე მივხვდი თქვენ რასაც გულისხმობდით იმიტომ რომ მართლა ძალიან ცუდად იყო და ძნელი წარმოსადგენი იყო რომ ფიზიკურად უბრალოდ ხმა ამოიღო თუ გახსოვთ რამდენიმე დუბლი გადავიღეთ იმისთვის რომ მას გული არ დაწყვეტო და ვიფიქრე ჩავამთავრებთ ამას და მერე შევცვლით უცბად მეუბნება რომ მითხარი შენ რა დავალება გაქვს ჩემთან და რა ამოცანა გაქვს ჩემთვისო მაშინ იქვე მომაფიქრდა უცბად რომ აი ბატონ კახი წარმოიდგინეთ უნდა თქვენ და ბატონმა იმერიმ შეძახოთ ჩვენი შოუ მაგრამ განწყობა ისეთი უნდა იყოს რომ აი ხო წარმოიდგინეთ რომ თქვა აი საქართველოს ნაკრები ფეხბურთში და როგორი გულშემატკივარი იყო კახი ყველა მისით თქვენზე უგეძად ვირიცეს წარმოიდგინეთ თამაშობთ ევროპის ჩემპიონატის ფინალს დაიდო 11 მეტრიანი ჩვენ სასარგებლო და ჩვენი ფეხბურთელი ურტყამს გამოქანდა დაარტყა და ის გადამწყვეტი გოლი გაიტანა მეთქი აი ამ დროს როგორ შეძახებდით გოლ აი ამ შემართებით რომ ჩვენი შოუ როგორც ეს გოლ ისე დაიზარდა კიდეც იყო გასაგებიაო და ზუსტად ესე იგი მეტალის გაუჩნდა ხმაში თვალიც აენთო და ის ძველი კახი დაბრუნდა იმ მომენტში და ასევე დაფიქსირდა ამ საანონსო კლიპში კი ჩვენი შოუ ჯერ რომ მოიტანეთ აპარატურა ვა რა ამბავია ეს რა ხო ჯერ ეგონა რომ მოვიდოდა გია მარტო და მოვიდნენ ბიჭები და ჯერესვი ამან ისქნა ხო იცი თავისი გამოცოცხლა ბატონი მერი ერთი ეპიზოდი მინდა გავიხსენო კიდევ აი მართლაც საოცარი დუეტის ისტორიიდან დუეტს ვამბობ სასცენო კუთხით თორე განუყრელი მეგობრები და ასევე ძმები თქვენთან ერთად ბატონი კახი და ბატონი გივი როდესაც ყველაზე რთული პერიოდი იყო ჩვენი ქვეყნისთვის ერთ-ერთი ურთულესი 2008 წელი აი ეს აგვისტოს უმძიმესი მოვლენები როდესაც შემოიჭრა რუსეთის არმია და მორიგჯერზე ოკუპაცია მოახდინა ჩვენი ქვეყნის აი ამ თავზარდამცემი მოვლენებიდან 2 თვეში ჩვენ სცენაზე ვიდექით და ის თავარი სათქმელი განწყობა მაშინ სწორედ ბატონმა კახიმ და ბატონმა გივიმ საანონსო კლიპი ვახსენებე და გავიხსენებ იმ პერიოდის საანონსო კლიპს ისინი იწყებდნენ და თუ გახსოვს ბატონი გივი იწყებდა ასე რომ მე იმათი ჯიში რა ვთქვა ვინ ჩაგვაგდო ჩვენ ამ დღეში და მე აღზელებდა უკვე ბატონი კახი რომ ტრის ჯინაზე ქართველებმა ფარხმალი რომ არ დავყაროთ გვინდა თავი მოგიყაროთ ცოტა მაინც გაგახაროთ მე იმათი ჯიში რა ვთქვა ვინ ჩაგვაგდო ჩვენ ამ დღეში მაინც უნდა შევიკრიბოთ პროფკავშირის სასახლეში ტრის ჯინაზე ქართველებმა ფარხმალი რომ არ დავყაროთ გვინდა თავი მოგიყაროთ ცოტა მაინც გაგახაროთ და აი ამ განწყობით როცა მობრძანდა მაყურებელი აი სათქმელი სცენიდან მათ გამოხატეს მართლაც აი არნახული ოსტატობით და შინაგანი სიმართლით
მამაჩემის დაწერილი იგავი გახდა ნაცარქექია, რომელიც მე ვფიქრობ დღესაც არ კარგავს აქტუალობას და სწორედ ეს ფრაგმენტი მინდა შევთავაზოთ ახლა ჩვენი შოუს მაყურებელს. მართალი რომ გითხრათ, ძალიან ბევრი ვიფიქრეთ, იყო კი საერთოდ საჭირო იუმორინა აი ამ ძნელბედობის ჟანრს. რა თქმა უნდა საჭირო იყო. ჩვენს მტერს სწორედ ის უნდა რომ საქართველოსთან სულ ტირილის, გლოვისა და ვაივიშის ხმა ისმოდეს. ვერ ეგიხსება. აი ამ ძნელბედობის ჟანრს ქართველმა ხალხმა არაჩვეულებრივი უნარი გამოამჟღავნა კეთილშობილების, მოთმინების, გამძლეობის და გაუტეხელობის. ყველაზე ტრაგიკულ პერიოდშიც კი ჩვენს ხალხს აღმოაჩნდა ძალა, არა მარტო გაეძლო და გადაეტანა ეს საშინელება, არამედ იუმორის გრძნობაც კი არ დაკარგა და აი სულ რამოდენიმე მაგალითი ამისა. შემოვარდა, შემოგრუხუნდა რუსის ტანკი სამეგრელოში, ისვრის, ანგრევს, ლერწავს იქაურობას, გამოარდა მეგრელი კაცი და ყვირის. Постой, сынок. Постой, сынок, не стреляй. Может быть, я твой отец? გურიაში ოკუპანტები საბედნიეროდ არ შესულან. ამაზე გურულებმა ასეთი კომენტარი გააკეთეს. ხედავ, რაფერი კუთხე გვაქვს, ზამა? არც მტერი გვაკითხავს და არც მოყვარე. მოგიტყვით რა არ მოგვაკითხეს, მაგრამ როგორ მეიფრინეს და ზემოდან დაგხვედეს რა თქვეს თუ იცი? რაიო და აი უკე დაგომბილი ყოფილაო და გააგრძელეს გზაი. ქართლებს საწყალს ტელევიზორიც არ დაუტოვეს. ერთი დანჯღრეული რადიო უდევს, წინ და იმას უსმენს. ყურადღება ლაპარაკობს რადიო საქართველო. სახელგანთქმული რუსი ფილოსოფოსი ბერდიაევი ამბობს, რომ რუსეთი ცხოვრობს თავის საზიანოდ და სხვის ჯიბრზეო. და კიდევ, რუსისთვის ცოტაა რომ გულიდან ლოდი მოსწყდეს. თავარია რომ ეს ლოდი მეზობელს დაესეს და გასრისოს. მართალია გენო. მართალია, მაგრამ მაგასა რა თუნდა ფილოსოფია. მაგასა ჩვენი ენას გვეუბნება. აბა უყური რა კარგად აღღირს. ქართლის დედა. აბა ეხლა ნახე რუსის დედა. ჩადარე, აბა. კახელები რას ამბობენ, კახელები? კახელმა რუსთავი ორი საინფორმაციო გადაცემას ბოლომდე უყურა და ახტაცებულმა წამოიძახა. ჯო. დამარცხებულ ომში რო ეგრე გავიმარჯვეთ. გამარჯვებულში რა გავიზამთ? რაც შეეხება იუმორინას პოზიციას, ჩვენ გამოვხატავთ იგავარაკით, რომელსაც ქვია დევი და ნაცარქექია. აბა გივი დაიწყე. ჩვენ ვიზრდებოდით ძველი ზღაპრებით, რომ გვიყვებოდა ტკბილად ბებია. კომბლე, ციქარა და ასფურცელა, ხუთგუნჭულა თუ ნაცარქექია. სად იყო მაშინ ჰარი პოტერი, ბეტმენები და ტრანსფორმერები? დღეს რომ დიდიან პატარიანად, მათი ზეწოლის ქვეშ ვიმყოფებით. ძველი ქართული ტკბილი ზღაპარი, ჩვენი ბავშვობის თავშესაფარი. გავიზარდეთ და მივხვდით, ეს იყო სიბრძნე იგავში ამონაფარი. ავიღოთ თუნდაც ნაცარქექია. ერთი შეხედვით არაფერია. ბუხართან აზიის ნაცარსა ქეკავს, თითქოს კაცებში არცას წერია. მაგრამ ბაყბაყდებს რომ შეეყარა. გახსოვთ როგორი ჭკუა იხმარა. რომელი ხარ მანდა? შენ თვითონ რომელი ხარ მანდა? ბაყბაყდები. შენაც ბაყბაყდები ხარ? მე ვახ გივი ვარ. ვინა ხარ? კაცო, შენ რა საჭირი რა საჭხავია? რა საჭირი? რა საჭირი? დიღავი შენ რამაც ჩავის უნდა და არა, მაგრამ ერთი შემერვით გავაჩანაგებ. ძილს ჭიანჭვა და ზარ გავატარებ ცაში ფრინველს არ გავაჭაჭანებ. მიწაი ფეხ დავკრამ და მტღვინს ავადენ. მუჭით რიყის ქვას წენს გამოვადენ. ვაი, ძალი ხელითა, ცაში მკიდი ვარ. ხელ თუ გაუშვებ,
ამა ცხისი ძმარცვადე. ვაი, ნახეთ რა გონიერია, რიყის ქვას წვენი განდინა. ვაი, არ მომკლა, აქ გონიერმა ნაცარქექიამ, ძალა კი არა, ჭკუა იხმარა. ყველი, მახათი, გუდით ნაცარი, რაც კი აბადა, ის მოიხმარა. მასზე 1000 ჯერ ძლიერ მეტოქეს ხერხი დაჯობა. ზურგზე დააჯდა, სულ თავის ხელით აჩუქებინა, რაც კი ებადა, რაც კი გააჩნდა. რომ ჩაბმულიყო ჯიქურ პირისპირ დევთან ჩხუბსა და დაკადაკაში, გადმოიღებდა ის შენი დევი, გააფრთხილებდა როგორც ლავაში. ნაცარქექია უძახეს შენ და ტაქტიკაც ჰქონდა და სტრატეგიაც. თანაც ისეთი დღევანდელ დღეს რომ მისაღები და დასანერგია. შედალოცვილო, წინ გიდგას დევი, ასთავიანი, თანაცრქიანი. ხომ უნდა იყო ამ დროს სულ მცირე ნაცრის მქეკავზე ცოტა ჭკვიანი. არ ეშლებოდა ეს საქმე ძველებს, მეფეებს, სარდლებს თუ მხედართ მთავრებს. სიტყვა რომ დიდად არ გაგვიგრძელდეს ამ ჩვენ სიგავსაც, აქ დავამთავრებთ. კარგის მთქმელს უნდა კარგი გამგონე, ახალს ვერაფერს ვერ მოიგონებ. ხერხი და ჭკუას ჯობია მუდამ, უსამართლო და უტვინო ღონეს. ეგრეა, ეგრე. ხო, მუსიკაზე ვსწავლობდით. 10 წლებში ვიყავით, მაშინ ეს 10 წლედის თავის შენობა არ ქონდა და კონსერვატორიის შენობაში იყო, კახი სწავლობდა ფორტეპიანოზე, მე ვიოლინოზე, მახსოვს კახის ყავდა პედაგოგი ჟიტკოვსკაია იყო გვარად. მე ვიყავი, ბორია ჭიაურელი იყო. როგორ არა მახსოვს კვარტეტის როგორ არა. დიდი პიროვნება იყო. და არ დაგცვალა ჩვენ სწავლა, იმიტომ რომ იმის გამო მამა ჩემი ტყვეთ ნამყოფი იყო, თურმე რო გამოირკვა. გაირკვა რომ ეს ხალხი გას ვამკაცის შვილებია, როგორ შეიძლება რომ და გავიშვეს, გამოგვიშვეს. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ არ ვსწავლობდით ცუდად. ახლა რო გითხრათ, რომ ჩვენ ძალიან ბევრს მეცავნებთ არა, მაგრამ კახის კარგად უკრავდა და თავისი რაღაცა მუსიკალური ნაწარმოებებიც ჰქონდა. აი ესეც ეხლია ჩემთვის, პირველად მისმის. აი ეგეც იყო რა. და ძალიან დაგწყვიტა გული იმ ამბავმა, რომ ესე კი არ გამოგვიშვეს, გამოგვყარეს. თანაც ჩვენი ყოფნის პერიოდში გვიხდიდნენ სტიპენდიას. ქონდა სტიპენდია მეც და კახისაც და ეს ოჯახში რა თქმა უნდა თანემ გაჭირვების წლებში. დედაჩემი იყო ექიმი და ომის პერიოდში არ იყო სპეციალისტები და მუშაობდა რამოდენიმე ადგილას. მაგრამ მე როისაც დამთავრდა ომი რაღაცა ჩვენ გვიჭირდა და აი სწორედ იმ დროს აი სტიპენდია რაც გადაგვიხადეს ჩვენი სწავლის პერიოდში დაუწყეს დედას დაქვეთვა ხელფასიდან დაქვეთვა. ახლა თან დედა უკვე აღარ მუშაობდა, რამოდენიმე არ იყო საშუალება. ერთ ხელფასზე იყო, ფტიზიატრი იყო, მუშაობდა, მაგრამ ხელფასი არ იყო დიდი და ამას უკვითავდნენ ხელფასიდან. აი წარმოგიდგენიათ, ეს დაგვეტყო ჩვენ, აგეთ უმამობა, აგეთ რაღაცა ხელმოკლე ცხოვრება, რო არა ბიძაჩემი, რომელიც აქედან მამას მხრიდან, იქიდან დედას მხრიდან ერთი ბიძა, აგერ ერთი კავსაძე, ვახტანგ კავსაძე, ირაკლი კავსაძე, ესენი გვეხმარებოდნენ. ისე რომ არ ყოფილიყო იცით ისეთი რომ დასამცირებლად კი არა, ისე ვითომ შემოგვაპარებდნენ ამ და ეს ჩვენ დაგვრჩა. იმიტომ დედაჩემი გიჟდებოდა კავსაძეებზე. რაღაც ზღაპრულად უყვარდა და ცდილობდა რომ ეს ჩვენ ქონოდა კავსაძეებთან საერთო სულ რაღაცა ჯერ პატარები ვიყავით, მიგვიყვანა ბიძაჩემს მიშა კავსაძეს გუნდი ქონდა, გუნდი ყავდა და იქ მიგვიყვანა გუნდში, იქ მღეროდით რაღაცა, რომ გარდა იმისა რომ ყოფილიყავით ახლოს სიმღერასთან, მუსიკასთან, ხალხურ სიმღერასთან,
კავსაძეებთან ვიყავით კავშირში და ამან ითამაშა დიდი როლი. რა თქმა უნდა, იმიტომ იყო რომ კახის უყვარდა სიმღერა. მაგალითად მე მახსოვს, უკვე კახი იყო, კახი კავსაძე, ეს დიდი მსახიობი. ჩოხიან კაცს რო დაინახავდა, ცუდად იყო და მრავალჟამიერი. თქვენთან რამდენჯერ აქვს თქვენთან ამბრევ. ასე არავის უხდებოდა, მე მგონი მრავალჯამიერი წამოწება როგორც ბატონ კახისა. ბატონო იმერი, ლეგენდები დადის ბატონი კახისა და ქალბატონი ბელას სიყვარულს. როგორი იყო შეყვარებული კახი კავსაძე თქვენი როგორც ძმის თვალით? რა არიცით, მე ცხოვრებაში ბევრი შეყვარებული ადამიანი მინახავს, გაგიჟებულიც, შეშლილიც, სიყვარულიც რაღაცა, მაგრამ მაგას ასეთი კი არ ქონდა. მაგან ჩამალული ქონდა, ჩვენ ახლოს ვიყავით მე და კახი, მაგრამ ასეთ საკითხებზე არასოდეს არ გვილაპარაკია, არასოდეს არ გაგვიმხელია ერთმანეთისთვის, რო შეხედო პატარა ყვავილს და ხელი რომ მოგვიდო არ დაიშალოს. ესე, მაგრამ კი არ აგრძნობინებდა, ამას მე ვგრძნობდი. კახი მიუხედავ თავისი ასე თქვა ხანდახან იყო რაღაცა საოცარი რა გითხრა დევი კაცი ხანდისხან იყო და ის ხანდისხან იყო რომ სათუთად რო ეპყრობოდა ჭიქა სავსე ჭიქა რომ არ გადაიღვაროს ეს დამოკიდებულება ქონდა კიდევ ერთი მხარე მინდა გამოვკვეთო მისი მრავალმხრივი ტალანტისა. ის იყო რაღაცა ფანტასტიკური მთხრობელი. ეს ცალკე მოვლენა იყო და ერთი ვიდეო ფრაგმენტი მინდა შევთავაზო ჩვენი შოუს მაყურებელს, ეს მამაჩემის გადაცემიდან, სადაც ის იხსენებს არანაკლებ საინტერესო და კოლორიტულ მის მეგობრებს და მათ ერთობლივ ვოიაჟს რომში. რა გადახდათ რომის რესტორანში. ეს გაპარია. მაგ გადაცემას მე ხშირად მომინდება იცით და დავშდით და უყურებ. ჩემს გულში ზიხართ ბატონი კახი როცა მოგენატრება, მე რომ მომენატრება ხოლმე, ერთ-ერთი პირველი რაც მახსენდება რომ სწორედ ამ ვიდეოს მოუბრუნდე და მოდი სწორედ ეს ვიდეო შევთავაზოთ ჩვენი შოუს მაყურებელს. რომში რომ გავედი და გამოვეთ ახლა კარში და რომი არ დავათვალელო თქვა თქვით და ეს არის რომიო მიშიკო შენგელიანი. ეს არის. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის ჩვენ უნდა გავიგოთ ეს იტალიელები რა სჭამენ და განსაკუთრებით რა სვამენ. ეს უნდა დავადგინოთ ჩვენ. ჩაის, ყავას და თუ ყავას და ჩაის. რანაირ ღვინოს სვამენ. ეს არ უნდა გარშინჯოთ, არ უნდა ვნახოთ, კაცო. უნდა ვნახოთ, აბა რა. ხოლო წავედი ახლა 4-ნი. ახო? საური ბოლქვაზე? მიშიკო და მე. და ვიდე ახლა მიშიკო მოჩაკონობთ ახლა ასე მოდის. და ესეთ რესტორანთან მივედით. ზაფხულია. სულ ღია რომ არის, სულ ღია და დიდი ნაწილი ამ რესტორნის მაგიდებისა კარში დგას. ტროტუარზე დგას. ესე და გავედით და შიგნით რაღაც დაკავებულია და დავსხედით ტროტუარზე, გამჩვე მაგიდასთან და დავსხედით 4-ნი და დავზახეთ და მოვიდა და კალა ბარელო ტორე მე ლავე რა გინდა თქვა გიქო.
რა გიდე ახლა მიშიკო იძახი. ის არ გავშინჯოთ, ისა. გავშინჯოთ. რა დალიათ? დასალევი გვინდა ბატონო, დასალევი. ღვინო გვინდა დავლიოთ, ღვინო. ხო, ბატონო. მოგვიტანეს ეს პიცა 4-ს და ერთი გრაფინი ღვინო მოგვიტანეს. დიდი ფუჟერები ახმოდანენ, დიდი ფუჟერები და რო ჩამოვაცხით ეს გრაფინი 1 2 3 და 4 ჩაიცალა ეს გრაფინი. და დავდგეთ. და სულ 9 საათია ჩამოსული ეს 1 საათია და ჩვენ სამშობლოს გავუმარჯოთ. გავუმარჯოთ. დავლიეთ. ოვზაი თაკეთ დავზახეთ. მოვიდა. დახედა გრაფინი. წარიელი. რა გალერა მოხდა. კიდე ერთი მოგვიტანეს. რეპეტეოდე. ერთი მოგვიტანეს. წავიდა მოვიდა გრაფინი. მოგვიტანა დაგვიდო. ისე ჩამოასხეთ ეცა და ვისი დავტოვეთ თბილისში იმათ გაუმარჯო. დავli და უკვე მოგცა ის პრიხოდი მოგცა რა. ესე ვიყურები რა. დავზახე იმას მითხრა მე მიშიკო. როგორც ენის წოდი. მე ვხარი შენ თვითონ დავზახე ეს. არა შენ შესამჩნევი კაცი ხარ და უფრო შეგამჩნევ. თან ენა იცი. თან ენა იციო ხო. მოდი ათქვა მოდი. მოვიდა და სახე დაიხეთ გასული. რელე მარე გელარალო დეპერელო რალიო და მიშიკოეუნება. დავლიეთ ბატონო დავლიეთ. ხო და კიდე მოგვიტანეო. და რო მოიტანა მესამე და უკვე მე კარგად დიდ ფუჟერეს კარგად ავარ და მიშკო მუთხრა ზაურიკას ბოლქვაძეს. დაიწყე ბიჭო რას ხარ კაცსა და დავცხე. და ზაური ბოლქვაძემ თავისი სრულიად ფანტასტიკური და არანორმალური რაღაცა ზეხვთაებრივი ხმით უცბად დაიწყო კაცო და მეორე მიეცი და ბანები და ჭამასმა ამ რესტორანში გაჩერდა. ხალხი მოვიდა. გაჩერდა. 300 კაცი მოვიდა. გაჩერდა და ვიმღერე გაჩერდა ხალხი და ეს მრავალჟამერი ჩავამღერეთ. ხბელა ადგა და მოვიდა ჩვენთან. და უზა დიდი რესტორანია და ასე კი არიციან ეს. აი თავზე დაგაძგებიან ასე. ასე და გავდგა თავზე. ერთი მოვიდა ზანგი კაცი იყო. რა ისეც ვაკ გზელი რა ესა თქვა. ხალათიაც ვაკ გზელი თეთრი ხალათი და მიშიკოზის ასე. შენგელია და მიშიკოს ის ეშმაკები დაურბის თავი. დამძალით ბატონო დამძალით. Uno me ne che uno, Basti con la. Bene. Bene. Damdani batono, damdani da. Damdani. Magida, damdani batono, damdani. No, dajda trotuarde. Es ro dajda da teli xalxit ჩამოჯდა ტროტუარზე. ახლა მეორე მრავალჟამერი რა. მე რაღაც დავrqi და ეს მესამეც დავლიეთ და ხალხს ვცხართ გაგემარჯოთ და დავაპირეთ წასვლა მომონო ქონო მონო. ორო დაჯექი. მე პატრონი. დაჯექი და მოვარდა მე პატრონი მოვიდა და რას შევადა რა ვიცი აი. აი როგორ თქვა რა. ესე დიდი სკამი არ არის. ნუ აი ამას ვიდა. მოდის და აი ამ ხელა რაღაცა მოახდა. მოახდა ასე. მოახდა. მოიტანა და ასე დადო. აკვარიუმის ხელა რა. აკვარიუმის ხელა უზარმაზარი კრიუშონიცა ასე უზარმაზარი. აებს იმაღლე ასე. დადო. და ვახ ეს მე პატარაება კაცო. აი. აი, ასე მოიტანა და ის ოფიციალკე ელევე და ის მე პატრონი კე ლა პორეტა სალარე ნო ვორე. არა, ანდა დასე კაპორე მე რა კაცა და წავიდა.
და ის ხალხიც ახლა მოკეთდნენ და ახლა დასხდა ზოგი შევიდა უკედო. ხო ჩვენ ნახოთ რა მოგვიტანეს ესა. ალსინჯეც რაღაცა ჭაჭა. ცეცხლი რო უკიდია ისეთი ჭაჭა. გრაპა. ცეცხლი რა ქვია? გრაპა. რაღაც საშინელება. და ავდე კიდეს გრაპა თუ რას ხა უბედურება. ცეცხლი რო უკიდია ჩამოასხით ამ. გავავსეთ ჭიქები და დავკარი. ამ იტალიური სასმელი და ვინ ჩვენ გველოდება და ჩვენ რო ჩავალ და ჩვენ გახაი. დავლიეთ. მეორე სავავსეთ კიდე და დავლიეთ და ეს კრუშონი დრო გასამხელა ჩადის ნელ-ნელა. ჩადის და უსვეთ მე პატრონე მოვიდა. ანუ გასკა ფეთქა რა არის კეზა პატე და სასალე და აიღო გასო. სამბიგა სადა უსხარ ზაღა გელა გარელა ლოლე კატასელი. ვიჟები ხათო თენო ვიღაცა ხათო. თურმე 3 წელია და რაშია საქმე. ასე რომ ვიღაც სტუმარს უნდათ რომ პატივი სცენ ასე ამ კრუშონით თურმე 3 წელიწადი ეს კრუშონი არ სვება. შემოადგა. მოიტანე და რო დაინახავ ცეცხლი უკიდია ვის სვამს არავინ არ სვამს და მე ჩვენ რო დავიწყეთ მე ესენი დალევენ ამ უბალღეს ეს ხეცებიო და ნახევარი დავლიეთ ხო და მოიწედა და წაიღე და დაქტორეს ასე ბატონო ეს ამით გემშვიდობებით ძირფასო მეგობრებო და ყოველივე საუკეთესოს გისურვებთ. მომავალ შეხვედრამდე.